გამარჯობა, Sarbia-ის პოდკასტის დროა. გარკვეული და ყველასათვის კარგად ცნობილი მიზეზების გამო ჩვენი გადაცემა აქამდე დაპაუზებული იყო. თუმცა დღეიდან ვანახლებთ ჩვენს გადაცემას და ვაახლებთ და განსაკუთრებული სტუმარი გვყავს საქართველოს ნაკრების მაისურით პირველი გოლის გამდანი გია გურული. მაგარი კაცი, რომელიც დროებით საფრანგეთშია, ახლა კი ჩვენთან არის სტუმრად ჩამოვიდა და გია, გაუმარჯოს. გაუმარჯოს, მოგესალმებით. როგორ ხარ? ვარ. მონატრებულ სამშობლოში. კი, მონატრებული სამშობლო, მაგრამ 2 საათი რომ მოდიოდი, დიდებიდან ცოტა ეს არ გამიხარდა. რა უბედურება იყო გადავირეკე. მე მგონი საფრანგეთიდან თბილისამდე ამდენი ხანი არ მოგდომებია. არაგაც. ეგ ჩვეულებრივი მე მგონი ფეხბურთზე მოსულიყავ ნელ-ნელა უფრო მოვიდოდი ადრე. იქ არა, ეგეთ საცობები. ახლა ჩემ ქალაქში, ახლა ეს პატარა ქალაქია, არ არის, მაგრამ პარიზი კი არის. დიუნკერი, ცნობილი ქალაქი. ფილმიც არის გადაღებული, ისტორიული. ოსკარები აქვს აღებული, აბა. გია, რას საქმე ანუ? ბავშვებს ავარჯიშებ, ხო, როგორც ვიცი? დღეს დღესდღეობით ბავშვებს ავარჯიშებ გუნდში, სადაც კარიერა დავასრულე. და მუშაობ ბავშვებთან. ყავს 12 წლამდელები. ყავდა 17 წლამდელები, მაგრამ შევეში, იმიტომ რომ გადავერთე უფრო თავდასხმელებს, არა, თავდასხმელების მომზადებისთვის რა, სპეციფიკური ვარჯიშები. აქტიურად ცალკე ისინი. ცალკე ხო ეს უკვე ის არის რა, მთლიანი გუნდი არ არის, მაგრამ არის 6 კაცი, რომელსაც კომბინაციები და კარისწინ მარტო თავდასხმელებს ავარჯიშებ? შემტევებს რა. მაგრამ დღეს ახლა ფეხბურთი ისეთი რამე არის, იქ დამცველების ერთობა და ფაქტიურად როცა ბურთი გაქვს, ხო, ეს თავდასხმელი ხარ, როცა ბურთს დაგარო, ყველა დამცველია. ასე რომ ის დამცველები, რომელებიც ფლანგებზე თამაშობენ, მაგა დიდი როლი აქვს დღეს ფეხბურთში, თავის გარკვევებით ჩაწოდებები და ის. ასე რომ მარტო თავდასხმელების ის არ არის, ეს საერთოდ ის არის. მაგრამ თითო იმაზე იქნება ხოლმე ყოველთვის 6-8 მაქსიმუმი რა ფეხბურთელი. პრინციპში ეს ყველა იმას ეხება, რა ქვია, ყველა წლოვანი ეს მარტო ცენტრ ფორვარდი არ იყავი უკვე ხანდახან უკნიდანაც თამაშობდი ხოლმე, ხან გიწევდა ფაქტიურად ჩემი ფეხბურთი უფრო აქ არ ვიცი რას ეძახიან, მაგრამ აქ ჩვენთან ადრე იმას ეძახდნენ თავისუფალ თავდასხმელს არ ვიცი მოხეტიალე, აი ზუსტად მოხეტიალე თავდასხმელი უფრო ვიყავი რა, იმიტომ რომ მიყვარდა აქეთი ის აქაც ვერკვევოდი თქვა სიტყვაზე ცენტრ ფორვარდის თავით თამაშობდი ბურთის მიღება დაგორება ვიცოდი და მე სწრაფო მქონა ყოველთვის გოლის გასადნი. მარტო ეგ არ იცოდი, გინებევრი რამე იცოდი. ხო არა, უბრალოდ ეს მოვალეობა იყო, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის იყო რომ შეეროპას მიცემდა ის გოლს გაიტანს, იმას უხარია და შენი მისი ხარულით რო ხარობ. ეს იყო ერთ-ერთი ჩემ ცხოვრებაში. არ თქვა, ეხა ჩემ გოლებზე უფრო ის მეხაროდაო, საგოლე პასი. არა, გოლი ხო გიხარია. მაგრამ აი ადამიანს აი ის ხო რა, აი უბრალოდ იმას გავიხსენებ რა, საქართველოს ჩემპიონატი რო დაიწყო. ვთამაშობთ მერცხალთან. უზურგეთის მერცხალთან თბილისში. პენალტი დაინიშნა და მაგდას ხო მე ვტყავდი ხოლმე პენალტს. ზაზა რევიშვილი, ხო გემახსოვრებთ, ერთ-ერთი ძლიერი ფეხბურთელი იყო რა. მოვიდა ბავშვია რა, ჩემთან შედარებაში, ახლა 2 წელი თუნცროსია. 3 და და მე გია დამარწმუნებია რა. ხო რა პრობლემაა დაარტყე. 1-0. მე კარისთან გავედი პირისპირ. აი არავინ არ არის ხო. გვერდზე არის კახა კაჭარავა რა. კაჭოს მივეცი ბურთი. და ება პაუზა გააკეთა და რა შვები მე მოთხარი გოლი ხო შეადო. აი არ გაუხარდა მაგას ვერ ვიტყვი, მაგრამ ისეთი გაოცებული იყო, რატო გააკეთე გია მაგას. ბიჭო, ფეხბურთი ისე 8 მეცილები და ხო დაბრიდავდნენ. და მის მერე 2-0-ს რო ვიგედი 3 გოლი გავიტანე რა. იმიტომ რომ სიკეთეს გიფასებს ყოველთვის რა. ითათ ანა ბომბარდირი გახდი ფანსულაიასთან ერთად და კობერტს გავიხსენებ რა. ერთ-ერთი პირველ გადაცემაში კეტაშვილი ყავდა, მე გოგიჩაიშვილიც ყავდა და მიხაროდა რომ ჩემი ბავშვობის გმირები ქართველი ფეხბურთელები 5 მყავდა ესეთი და 5-ვე უნდა შევასრულოთ მეთქი და აი რევიშვილი ახსენა ზუსტად მე-5 და ეგ არა ყოლია. მე-4 არის გურული. რევიშვილი ავსტრიაში.
მეოთხე არის გურული და სპორტაშოეს რევოსთან დიდი ხანია დავკარგე კავშირი იმაში რომ თამაშობდა კატოვიცეში რამდენიმე დაპატიჟე ჩემთან საფრანგეთში მაგრამ ვერ ჩამოვიდა თუ რა არის მის მერე დაიკარგა და არ ვიცი რა რაფერი ბოვისიც არ ვიცი რა მე გავაგრძელებ ხა ამ გახსენებაზე მე 7-8 კლასში ვიყავი ჩემი კლასელი იყო კეთი ხარატიანი აქედან მოგითხვა კეთის ძალიან კარგი გოგო მეოთხე პლატოზე და გია გურული არის ჩემი მეზობელიო მითხრა მეოთხეზე ცხოვრობ მეოთხე პლატოზე ხო გვერდზე იმაში კარის მეზობლები იყავით თუ გახსოვთ როგორ მითხარი? ხარატიანი. ჩემი პირდაპირ მეზობელი? ხო, და ჩემი კლასელი იყო და კეთის ვეხვეწევთ, კეთ მეთქი მოდი რა წამოვალ. გია მანახე რა, გია მაშ დინამოში იყავი და ეს იყო, ხო იცი? მარტო მოედანზე ხედავდი და ეს თიც დავადებ მეთქი. ცოცხალი ადამიანები მეთქი და აი ეგეთ ცხოვრება, აი ახლა აქ ხარ თუ. ხო და ესე მოგვიგროვდა ესეთი ბევრი ამბები და ერთს კიდე მოგვიანებით ძალიან რო არ გადავაბად კიდე გავიხსენებ და გია არა მარტო ჩვენთვის ბოდიში გაწყვეტინებ მთელი ქვეყნისთვის საყვარელი კაცი ხარ და ფეხბურთელი და შეგეგონებით სტილოვდი რომ უხარია ჩვენს კომანდას. კი ბატონო. გია ერთი აი რაც ცოტა მაყურებლისთვის უცხო არის ამას წინათ მომიყევი და მინდა რომ აი ფართო საზოგადოებას რომ გააგებინო ის მექსიკაში მოგებული ტურნირი. მენოტის გუნდს რომ მოუგეთ. იუნიორები. ხო 82 წლის ოქტომბერი იყო აქედან რომ წავედით რა ახლა მოსკოვში ჩავფრინდით საქართველოს ის იყო საბჭოთა კავშირის ნაკრები იყო მაშინ იუნიორები რომელიც ემზადებოდა მსოფლიო ჩემპიონატის 83-ში 20 წლამდე ის იყო ჩვენ ვიყავით ქართველები ვიყავით მე გოჩა ტყებუჩავა და გიორგი დოჩია რა აქედან რომ გადავფრინდით ახლა მოსკოვში ხო მაინც მოსკოვში ციოდა რა და ეს რა ერქო ქურთუკები დუბლიონკები არა ჩვენ ენაზე დუბლიონკები ახლა დუბლიონკა ქვია თუ ქურთუკი ხო რა მნიშვნელობა აქვს რა თბილად ვიყავი რა მოკლედ გავფრინდით მოსკოვიდან დავჯექით იმაში ისლანდიაში მეგონი შენონის აეროპორტში და იქიდან გადავფრინდით უკვე კუბაში ირლანდიაში ირლანდიაში და შენონი ირლანდია არა ისლანდია მეგონი ხო ირლანდია ხო რა მნიშვნელობა ხო რა და კუბაში რომ ერთი 7 საათი თუ 8 საათი ვიფრინდით აღარ მახსოვს რა ილი 62-ით მიფრინავდით რა პირველ ვიჯექი მაშინ მოვთვითნოში სხვათა შორის ფიჭო ჩაუქროლებთ ამ კუბას აფრინდებით ნისლი იყო რა და ერთი გამოჩნდა უცბად და მიფრინავ იმის შორის რა ქვია პალმების შორის არ ჩანდა ისა რა დასაჯომი ბილიკი და ბოლო დაგვცეს რა რაღაცა და მეთქი აზი რა გამოკლავს მეთქი რა ასე წელი. გავფრინდით მე რა იმაში რა ქვია მექსიკაში თუ და აკაპულკოში იყო ეს ტურნირი რა ულამაზეს კურორტი არის აკაპულკო რა. ვიყავით 8 გუნდი იყო რა ორი ჯგუფი იყო ჩვენ ჯგუფში იყო არგენტინა ისრაელი ამერიკის შეერთებული შტატები და ჩვენ პირველი თამაშებით იმას ამერიკელებს და თამაშის მოსაწევი ახლა ფეხბურთელს ხო გარიგან ბარჯუნწადი მარცხეცადი წინ მიეძო გაჩამოთ აქ ხო ისე ამერიკას რა ისა თამაში უნდა მოიგოს ჩვენ მეცარებს დაგეუნებით რა ეს არის ჩვენი მტრები და რაღაცები ომში ხო არ მივიდივარ გამიგვიდა რა ასე ხდება გამოეც მოუგეთ 4-1 მე ისრაელს მოუგეთ 5-1 თუ 5-2 აღარ მახსოვს არგენტინასთან წავაგეთ 2-1 წავაგეთ ხო აღარ მახსოვს ახლა მაგდენ მე იყო ესა ჯგუფური გასვლები ორი გადიოდა ჩვენი ჯგუფიდან ორი იქითა ჯგუფიდან რა იქიდან გამოვიდა მექსიკა და ავსტრალია ბრაზილია იყო იქით კიდევ რა არა ძალიან ცუდად იასპარეზეს ჩვენთან ფინალში გახვედით მოკლედ ხო მოკლედ ფინალში დავეჯახეთ ისევ არგენტინას რა ხო და სანამის გადავიდოდი ამ ფინალზე დამცველი ყავდა ერთი მას არგენტინას აი არ დამავიწყდება მოკლა მინდოდა რა იმ მომენტში რა უკან ასე შეტევაში იყო და მოვდივარ ახლა და გამიღიმა რა და მე ახლა ეს რო აი უკაცრავდა თვალში რო ჩამაფურთხა ხო თვალი ვეღარ გავახილე რა ესეთი რა გამოვეკიდე ტრენერმა დამიწყეს იქიდან ყვირილი და
ხამელეონი იყო. აუ, სასაული რა. მე ახლა არ ვიცი, მაგრამ სამხრეთ ამერიკელები ესე იგი ძალიან ისეთი არიან რა, ხისტები არიან რა. ხო არიან ტექნიკურები, მაგრამ ტექნიკურად კიდევ დამატებული ხისტები არიან. ფინალში უკვე ახლა ჯგუფურში მოგვიგეს და ფინალში ახლა ცნობილმა ცოტა სხვანაირად ველაპარაკეს. ამ არგენტინას წვრთნიდა ეს ლუის მენოტი. ხო და ბოლო-ბოლო მოუგეთ 3-1. ერთი გოლი გაიტანა დოჩიამ ჩემი ჩატარებული და რა კუთხური იყო რა ესე ატრიალები ხოლმე რა. გავხდით ისა და გვაჯილდოვეს ახლა მაინც ახლა უკვე ისეთი ის იყო რომ გუნდში ყავდა ესეთ ფეხბურთელი როგორც პრატასოვი იყო როგორც ჩერჩესოვი მეკარე იყო ლიტოჩენკო ბევრი დიდი ფეხბურთელები იყვნენ იმ დროს რა. ეს იყო 63 წლიანების დაბადებულთა შორის იყო რა ფაქტიურად და ვიყავით 64-63-იანები ვიყავით რა. ხო და მე ესა ამ რო დამთავრდა ეს მე ვთქვათ უკვე თავის ფალი ქონა დრო და პლაჟზე გავედით წყალი იყო 45 გრადუსი იყო რა. მართლა 45 არ იყო მაგრამ ძალიან თბილი იყო რა თითო სიცხე იყო რა 40 გრადუსი კი იქნებოდა. და მენოტი იყო და ეს ხია სურათი გადავიღოს თხოვე და დადგა არაფერია და სურათი უკვე გადაღებული გაგრას შენ გამოგიზარდა მგონი აქვს სურათი. მოდი, ახლა იმიდან შვიდან დავიწყეთ რაღაცა, თავიდან დავიწყოთ რა შენ კარიერა ბევრს აინტერესებს. როგორ დავიწყე? როგორ დაიწყე? ნუ ჭიათურაში დაიწყე და ჭიათურაში დავიწყე, ესე იგი მე-5 თუ მე-6 კლასში წამოხვედი აქ? მე-5 კლასში წამოვედი, მაგრამ ჭიათურაში როგორ დავიწყე ეს ფეხბურთი, ეს ყველა საინტერესოა. ქუჩაში თამაშობდი რა, ბავშვებთან ერთად მე მაშინ ვარ მე-3 კლასში ვარ და თამაშობდნენ მე-5 კლასელები რა, ჩემპიონატი იყო და ახლა ფიზკულტურის მასა სკოლის პირველობა იყო იმაში დარბაზებში რა დარბაზში. ხო და ჩემი ძმა ფეხბურთზე დადიოდა ახლა ფიზკულტურის მასწავლებელმა თხოვა რომ დამეხმარეო რა და შეკრიბა ახლა 4-5 კაცი და აგლდა ეს რა სათადარიგოზე ერთი კაცი ვიყავი მარტო მე. წამოდი ჩემი ძმა მეხოზე არ მინდა მე უთხარ რა გომოვანას თამაში ბიჭები. და ბოლო-ბოლო ახლა ხათრი ვეღარ გაუტეხე მაინც ახლა 4 წელს უბრალოდ ძმა არის ახლა რას ლაპარაკობ. წავედი და ახლა არც ტაპოჩკები მქონა არაფერი ისე უბრალოდ წავედი რა უბრალოდ. იქ რა ქვია ჩემი ბიძაშვილი თამაშობდა 62-იანი იყო რა. თამაშობდა და ესე იგი ბოლოს ფიზიკო-მათემატიკოსი იყო ეს რა ქვია ეს ფეხბურთის არ ეცალა მაგას. და შევცვალე ახლა მე მაქვს 26 ცენტრი და მაგასა 42. 42 არა მაგრამ ერთი 3 ზომი დიდი ფეხი ქონდა რა. მომიჭირეს ახლა ეს თუ დავარტყი ბურთი ვიჯო და არ გამძურა ეს ისა ტაპოჩკი კედები და ერთი ეს ბურთი იქით შევარდა ეს ტაპოჩკი აქეთ რა. ესეც გაქვს. არ ჩამითვალეს გოლი. მომდი ტირილი თუნდაც გავიტანეთ ჩემს ცხოვრებაში მაშინ ბურთი რა. და ეს თამაში, ესე იგი, მაგ პერიოდში იყო ჩვენ ვიყავით მეორე სმენაში რა სკოლაში. ეს მე-5 კლასელი პირველ სმენაში და ფაქტობრივად მე ვერ დავდიოდი სკოლაში. ხო და გავედით მეორე ადგილზე. რაღაც ბურთებით გაგვასრო სული სკოლა იყო მაშინ. სხვათა შორის ლევანი ბარათაშვილი ტალახა მათ თამაშობდა რა, მათ გავიცანი ვილად რა. ხო და სკოლაში მივდივარ ახლა რა და მასწავლებელი მიყოლა ყავდა საოცარი ქალი იყო გალინა ცარციძე ესეთი განათლებული იყო მაგრამ ის იყო რა ქვია ცოტა ის იყო კაცრი და всё მეთქი ახლა დაბრედილი ვარ კარებში შევაღეთ ვარა და მაჟრიელებს რა ჩვენ ჩემპიონს გავუმარჯოს რა და ეს მომეშო ყველაფერი რა მაგ მოიწამლა მე აქედან ალბათ შეიძლება იმოქმედა ამ ყველაფერმა და მოვიწამლე უკვე ფეხბურთით. მე დავდიოდი. მე უკვე გლდანის ინტერნეტში. სამოვედი გლდანის ინტერნეტში ხო ის ხო მაშინ რესპუბლიკური სპორტული სკოლა იყო, მთელი სახეობები იყო, ერთი 10 სახეობა იყო რა. საქართველოს რაიონებიდან შეკრებილი ხალხი. და ცხონებული გურამ ციკლაური იყო ჩვენი მწვრთნელი გადასარევი პიროვნება იყო რა.
და მაგის ხელში გავიზარდე, ფაქტიურად მაგის ხელში მივედი 10 კლასამდე რა. და 10 კლასი რო დავამთავრე, ეგრევე დაგიძახა. რეზერვში დინამოს დუბლებში. რანაირად ვინ დაგიძახა, როგორ ის კეთდა. ახლა მაგდროს აკვირდებოდნენ და იცოდნენ ვინ რა იყო და როგორ იყო. ხოდა მოვიდნენ და ხვალ მოხვალ ჩვენ. ხო. ხვალ დაგიბარებდნენ თუნელისავით რა და მოხვალ იქ. ახლა რა ვარია შედიხარ დინამოს სტადიონზე, იმაზე, ბაზაზე. ეს არის 91 წელი, გას 91 წელია რა. 91-ის მაისში მორჩი, მაისის ბოლოს. სკოლასა 13 მაისს ამათ მომიგეს, მე სკოლას მორჩი და ივნისში მაგარ დროს მისვლა. ერთი თვის კანკალი ამიტყვა, ესე მუხლებში ძალა გამომესალა, სამხელა თუ დიდესი პიონერი რო დადიან და ცოცხალს რო ხედავ და ახლოს რო ხედავ რა. ეს იყოს რაღაც სასწაულის დიდი შეგრძნება არის რა. ხო და მე იყო რომ ერთ თვეში ახალგაზრდა ყველას ხო თავ ხელმძღვანელობას ეს როგორც ვიცი სადებიუტო თამაშში საგოლე პასიც გააკეთე 2-ით და ხო სადებიუტო ბაქოს ნეფჩის ვეთამაშებოით აქ და 53 წუთია და პუსკა რეზო ჩელებაძე კრავიდან დაბრუნებულია და გაუწყდა კიდევ გუნდი 53 წუთია და ფასადომის ახლა აზრი არ აქვს შესვლასო ჩადი გასახდეჭე გახურდიო ჩერა ვარის არის ამიჩქარდა რეზო ჩელებაძეს ცული ჯერ ესეთი რა შეწარმოედინა ხოლმე ბუმბერაზე ჩავედი ესე იგი ისე ვინერიულე უკვე გახურებული ვიყავ რა მაიკა დამისვენდა ესეთი ნერვიულობის გამო ხო და ჩავედი ახლა გასახდეჭე იქ 15-20 წუთი იყო და სანამ გასვლამდე ერთი 3 კილო ნაღდა დავიყენი ისე გავხურდი გამოდივარ მოედანზე და არ დამავიწყება რა მერაბი ჟორდანია მოვიდა რა მაშინ მერაბი უფროსი იყო ჩემზე რა მაგდროს დიდი განსხვავება იმიტომ რომ მას გამოცდილება მაინც ჰქონდა იმ დინამოში და მე პირველად გამოდივარ მოედანზე დინამო სტადიონზე ცხოვრებაში არ ყოფილვარ რა დაჟე იმაზე რა ქვია ბურთის მოტანის არ ყოფილა მაშინ იყო ისა რა ქვია ნოჩი დინამოელი და ესე იგი წარმოვიდგინე რა გული მწყდებოდა ნეტა ჩვენ რატო არ გვაი მარტო ნოჩი დინამოელი ხო და მე რა მე გადამხვეხილა გია ნუ გეშინიო აქავარ ჩვენ რა არი ნერვიულო მე 10 წუთი მაინც ნერვიულობდი მე წავიდა და ერთი 4-ით რაღაცა მოვიგეთ 0-ით რაღაცა და ორი საგოლი იმას პასი მივეცი და ძალიან გამიხარდა რა პირველ თამაში ორი ხო თუმცა ეს ჩვენი თაობის გულშემატკივრებისთვის გურული უპირველესად ასოცირდება ძალიან ბევრისთვის სოფიის ლოკომოტივთან გოლით რა გურული იქვია ჩივაძე გურული მიწევს წინ ძლიერად ურთავს და 2-0 გია გურულის წინვალე დარტყმა იქიდან ჭიათური და თან ისეთი გადამწყვეტი გოლი 20 წუთი რჩებოდა და ვარდებოდით ეგ რო არ გაგვეტანა ფაქტიურად რა 1-0 დაახლოებით მაგდენი იყო ახლა ერთი რამდენი 40 მეტრი ხო იყო რა 40 არა სადღაც 30 იქნებოდა ახლა მაგდენიც არა საჯარიმოს და იმის ცენტრის ხარ შორის იყო საბრალს რა ჯომა თემო სულაქვილიძე მომცა პასი აი მივიღებ კერძე არავინ არ არის შემოუტრიალდი არავინ არ მიტევს რატომ ხას რაღაც ძალა მიმოშებოდა დაარტყა რა ვარ დასარტყმელია 3-1 გვაქვს წაგებული ხო 1-0-ს ვიგებთ ჯერ კიდევ გამოვარდნილი ვართ რა თუ ეს გავიდა ხო ახლა მაგრამ რა იცი რა გავა მაგრამ ესეთი ტრაექტორიით წავიდა რომ თან ძლიერი დარტყმული იყო არა ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი გოლი რა ქართული მაშინ იყო სხვათა შორის მაგ პერიოდში იყო ხოლმე საუკეთესო გოლი ევროპის იმაზე რა საბჭოთა კავშირის გუნდებიდან სამეულში ვერ შევედი აბა მაგარი გოლები იყო მაშინ სამეულში ვერ შევედი ამ გოლს წარმოიდგინე ეგეთი გოლები დასახელებული იყავი ათეულში მაგრამ სამეულში ვერ შევედი და მაგას მოყვა ნუ მე ვიქტორია ხო გააგდეთ და მე იყო ვერდერთან და იქ ძელს მოარტყი 1-0-ზე მახსოვს 2-0 ხდებოდა ხო ეს მარცხენა ფეხი დავარტყი გარეთ ნაწილი ასე წავიდა ბურთი შიგნით დამერწყა ხო შეიძლება შესულიყო
მაგრამ მაგ იმაში ახლა ამ ხელა ის ყავს დამცველები ერთი იყო რა ქვია შვედი იყო თუ რა გვარი იყო რა რაცეთი ნორვეგიელი შვედი მეთქი რა მეტრო 92 იყო მაგრამ სხვათა შორის თავით ვერ მომიგო ვერცეთი რა გია ეგ ახალი თემაა რა კიდე თავით თამაში ნუ ფეხით თამაში და შენი დარტყმის ყუმბარისებული დარტყმა ვიცით რა და გავიხსენეთ აგერ და ეგეთ გოლები გააკიდე გატანელი თუ საჯარიმოებიდან თავის თამაშები მაშინ რომ ვიხსენებდით ხო გახსოვს იაშვილი იყო ერთი და იაშვილამდე გული იყო რომ ჰაერში რო ჩერდებოდა რა ეგეთი თავით თამაში და ბურთის თავით მოგება ეს ერთი და იგივე არ არის თავით თამაში არის თავით რო თამაშობ ხო ეს პასი უნდა მის ჩელო იყო მაგაში ჩემპიონი იყო ჩელო რომ მოვიდა მეორეს რო დაბრუნდა გუნდში ერთად ვიყავით ოთახში და ბევრი რამე მასავლა რა მაგა და ძალიან ერთმანეთს უგებდით ხოლმე რა ერთი მომენტი იყო ტორპედოს ვეთამაშებოდით თუ ვიღაცას 4-3 მოუგეთ რა 3-3 იყო და კაგრას ჩელომ გადამიგდო ისა თავით რა და ვიცოდი რომ აი დაეცემონდა ბურთი აი ისეთი ის ქონა ხოლმე რა ასე რომ თავით თამაში სულ სხვა რაღაცა თავით თამაში იცოდა ჩივაძე მიცოდა თავით თამაში და თავით ბურთის მოგება სულ სხვა რაღაცა არის რა მაგი ცოტა ეს არის ტექნიკური მხარეა რა მაგრამ ნახტომი რა ნახტომი ხო აი ზუსტად ეგ თამაში აცახსენე ეგ არის ჩემი პირველი თამაში რომელიც სტადიონზე ვიყავი 4-3 მთელი სტადიონი პირველად მოვხდი ეგეც აგიჟეთი იყო რა აგინებდა 86 წელი იყო 86 სოფლიო იყო ახალი დამთავრებული ხო და 3-3 იყო და ბოლო წუთებზე გაიტანა რა შეცვლაზე იყავი ხო შემოსული აუ რა ხდებოდა დაინგრა იქ სტადიონი ხარინი იდგა კარში ხარინი გია პირველი გოლი გაიტანა საქართველოს ნაკრებში ლიტვასთან გახსოვს ეს ემოცია რა თავიდან მოგვიყევი რა ახლა ეს ყავდა რა ქვია ფირცხალავა ყავდა ამას წინაც უმრად ერთადერთს რომ მემაქო ეს მაისური შენახულიო იმ თამაშის ეს გაკრული ხელით რო საქართველოს აიო რავი მე ჩავაბარე და ხო და ისე გავოდეს რომ მართლა გიას რა არის ახლა იცი გითხარი რა ეს ემოცია თამაშამდე და თამაშამდე ვერ მზადებოდით იმაში რა ქვია რუსთავში ვიყავით შეკრებაზე გადასული რა და იქ მზადებოდით ეხლა ემოცია სულ სხვა იყო იმიტომ რომ ადრე თამაშობდი ხო ამ საბჭოთა კავშირის ნაკრებში იუნიორებში და იმაში ახალგაზრდულში მაგრამ ეს სულ სხვა რაღაცა იყო რა ეს განსაკუთრებული იყო ახლა ვერ გამოვხატა უბრალოდ იმას რა ქვია რომ ხო ამ ხანაგური თამაში იყო ისე დაძაბული ვიყავი რომ ესეთი იმიტომ რომ ვიცოდი რომ ხალხი იქნებოდა ტონა რა გაჭედილი იყო ხალხი რა რამდენი 90000 იყო რა თუ რაღაცა თუ ეს პირველი იმაზე ჩემპიონატზე იყო არა 90 აფრიკა შემეშელა პირველი თამაში იყო და რა არის გავსილი იყო რა კარგად იყო ეხლა ლიტვის ნაკრებს უგებდით სადაც ღამეს შუაღამეს რო გაგიღვიძებნა და ლიტვას ეთამაშოთ მოუგებდით ესეთი პერიოდი უგებდით კაცო იმ ჟალგირეს და იმას და ერთი პერიოდი ესე ამ პერიოდში ხო ჟალგირისი მაგარი იყო ჟალგირისი მაგარი ის წამოვიდა პლიადა წამოვიდა მაგათი ეს ივანაუსკასები და ისინი ძალიან სანერვიული თამაში იყო რა ხო ამხანაგური იყო მაგრამ ისეთი ის იყო რა ემოციური თამაში იყო და რაღაცა გინდოდა რომ აი ეს ქართული დაგედო აი ზუსტად აი ამ სიტუაციაში რომ ეს ქართული რა პირველია ხო ეხლა აი ერთით ნოს ვაგებდით ხო რო გავიტანე ახლა ჯარიმა ხო ჯარიმა იყო რო გავიტანე ახლა ჩვეულებრივი ის იყო რა ქვია გოლის გატანის პროცესი იყო რა მაგრამ მე რო იმას ეს ხო საქართველოს ნაკრებია აი სულ სხვა რაღაცა იყო მე რა თამაშის დროს ვერ გაიაზრე ვერ გავიაზრე ხო თამაშის დროს ვერ გაიაზრე ისე ჩართული იყავი რა ხო თავისთავად თან რო ნერვიულობდა დაძაბული რო ხარ უფრო ვეღარ ფიქრობ რა იმას ოღონ რაღაცა გაიტან ოღონ შეაგდო ოღონ გამოგივიდეს რა სამაზე ფიქრობდი რა ხო და რო დავთორდა თამაში 2-2 მე მივხვდი რომ ბიჭო
ეს პირველი თამაში. რა გამიკეთები? ეროვნული ნაკრების პირველი თამაში. მართალია ეს არ იყო ახლა FIFA-ს რეიტინგები და იმით, მაგრამ მაგას ამნიშნულობა აქვს. შენ საბჭოთა კავშირის გამოიყავი და იმათ წინააღმდეგ განახე რომ ჩვენ შეგვიძლია ფეხბურთს თამაში. ფილმში არის მოხვედრილი. ხო, იმაში არის. საშინელი ტელევიზორი როა იქ, ორი თორი რომ საშინელი თუ ძველი ტელევიზორი ხია, ვეღარ გავიგე რა. საშინელი ტელევიზორი. მაგარი ფილმია ეს. გია. შენ ჭირვედა ნაკრებში მე აღარ წაგივიდა ისა. კარიერა არა და არა, რა იყო ახლა უყურე, ნაკრებში რომ დამიძახეს უკვე 30 წელზე გადაბიჯებული. აქაც პირველი ხარ სხვათა შორის, ვინც თვითონ თქვა, რომ ნაკრებში აღარ ვითამაშებ, რა, ბულგარეთთან თამაშეს მე ხო? ხო, აღარ ვითამაშებ, ხო, უთხარი რა, მე უთხარი. არა, აქ აზრი მეთქი რა, ახალგაზრდები არიან. რაღაცა ცოტა ისეთი მწვავე ლაპარაკი ხო არ ყოფილა. წავე ლაპარაკი არა, ისეთი წავე ახლა მე უბრალოდ ხო იცი. ანუ მოლდოვასთან ითამაშე. მოლდოვასთან ვითამაშე, სხვათა შორის მე ვაკვირდებოდი, ყოველთვის გოლი ხო გავიტანე პირველი, მაგრამ თამაშგარე იყო რა. ვაკვირდებოდი, სულ მე არ მეგონა თამაშგარე და ყოფილა თამაშგარე, მე გამეორებაში რომ ნახე. ერთი ტაიმი ითამაშე იმასთან, მოლდოვასთან. ის გავაკეთე ვარდნა რა დროშები ვარდნა იყო ვარდნა იცოდა ება კეტაშვილმა ვარდნა იცოდა კოსტია უდინოვა და ეს მაგას ტექნიკა ახლა არ ვაკეთებდი ხოლმე ცუდად თქვა სიტყვაზე ხანდახან მაგრამ ძალიან ცუდად იმას ხედავ ფეხი მეტკინა ვეღარ ვქაჩავდი უკვე რა ის გოლი რო ჩაეთვალათ მოვიგებდით 4-0-ს 4-0-საც მოვიგებდით ახლა ის გოლი თუ რო ჩაეთვალა ახლა 4-0-საც თამაშგარი რო ჩაეთვალა ამ მომენტი გქონდა აი გია და წახვედე ბულგარეთში წავედით ბულგარეთში ახლა ეგ მაინტერესებს რა მაგრამ რომ ვიცი რაღაცა პირველად ნაკრებში გამომიძახეს ისრაელში ვიყავით რა ხო და ისრაელში თამაში ქონა იმას რა ქვია ისრაელის ნაკრებთან 0-0 პენალტი დაიდო და ეს რევიშვილი არ მოვიდა კიდე ზაზა დავარტყევინე გიაო და შეუთხარი ალო ხო კიდე დავარტყევინე და იქ გააფუჭა არა ის დინამოს გაიტანა ჩემპიონატში და წავაგეთ 1-0 წავაგეთ რაღაც 1-0 მე ვეთამაშეთ იმას რა ქვია ახალგაზრდზე უკვე ესეთი სარქონა ხო და ხო და აი ბულგარეთში რა მოხდა ეგ არის ამასაც ვიტყვი რა საშაზე მინდა რაღაცა რო თქვა რა ხო და 1-2 პასი დავკარგე ისე რა უცბად რა ზედიზე საშა მიძახი გია ბიჭო ერთი პასი იმათ მიესწრე და ერთი ჩვენებში მიესწრე ო საშას ენა ერთი იმათ მიესწრე ერთი ჩვენ მოგვეციო რა და ხო ბულგარეთში ჩავედი და მაინც ახლა გამოსცილებით ფაქტიურად მე კახა ცხადაზე გერმანიაში თამაშობ მაგრამ ჩემზე პატარა იყო კიდევ იყვნენ ბიჭები ცოტა საზოგადოებრივ გასულები მაგრამ დანარჩენი ყველა ახალგაზრდა იყო ფაქტიურად 20 წლის ბიჭები იყვნენ რა ეს სხვათა შორის ერთ-ერთი უძლიერესი თაობა იყო რა სამი თაობა ყავდა ნაკრებს რა ესენი მე ესა კალაძე კობიაშვილი და ისინი რა ქვია ხო იაშკა და ისინი მე მაგარი თაობა ყავდა და ეს თაობა არის კიდე რომელსაც კაი თაობა ყავს ხო და ზედა ჩურა დამაყენეს ცოტა ეწყინა გული დამწყდა ხო და მე რაღაც იყო ეგ რა ქვია კარებში დავარდე და საშამეთ გიაო ახალი შესული ხარ რა კარებში და დაარწიოთ რაღაც ესეთი რაღაცა და მეწყინა ახლა ბიჭო შემოვედი ისე კარებში დავარდა ხო ცოტა ის ხო და ამის მე ახლა რა იყო ეს მომენტები ხონა კესბას ორი მომენტი ხონა სასაული 0-0-ზე რაღაც პირველ წავაგეთ რა ხო და აქეთ ცოტა ის ვიყავი რა ქვია ეს ნაწყენი ცოტა ის და თან ხედავდი ახლა არ იყო ჩემი ადგილი აქ და უთხარი ფასადობაში უთხარი აღარ ჩამოვალი მეთქი რა და არა გია უნდა ჩამოხვიდო რა მე უთხარი 30 წელს გადავავიძი ახლა ის ხო არ არის მართლა მაშინ 30 წელი მე ვერი იყავი უკვე და ხო პიკი გადასული ქონდა მაგ დროს რეალურად კი დიუნკერში იყავი ხო მაგ დროს უკვე მაგ დროს დიუნკერში იყავი ხო
ხო და არანაირი ისე გასვლა საშა ჩემი უფროსი ძმა არის სასასწავლობით ვიყავი მე იმაში რა ქვია 87-ში 86-ში ეს პერიოდი იყო რაღაც მოხდა დინამოში და მიშვიდე გუნდი ნაციონალური კახი იყო მაშინ ძმელი და საშა მე მიყვანა იმას კახთან რატო უშვებ რა და კახი თუ ზონენი კახი იყო კახი იყო და შალოვიჩი და ზონინი მე კახას მე იყო და გია მაგამდე თქვი და ბოდიშილო თქვი რომ ნაკრებში აღარ ხო არა არ ჩამოვალი მეთქი რა აზრი არ აქვს მეთქი რა ახლა ბილეთში ფული უნდა გადაიხადო რა მაგ დროს სად იყოს მაგის საშუალება და ეს ხო და ბოლო შევთანხმდით არა ჩვეულებრივად კარგად დავიმშვიდობა რა ვიცი უბრალოდ მე ჩემ თავზე მწყდება გული თუ არა სხვაზე კი არ მწყდებოდა კაცო просто უბრალოდ დამწყდა გული იმას რომ ვერ იმას ვიზავდი იმას რასაც მე მინდოდა რა ვერ ითამაშებდე ვერ ითამაშებდი ახლა გამოხვიდე და გიაგურული გერქავს და ესა ითამაშე მასე არ მაწყობდა მე რა რეალურად 90-ში რო დაწყებულიყო შესარჩევი ან თუნდაც 92-ში რო დავეშვით სულ სხვა კაცი იქნებოდა ნაკრები არა ჩემი ის დაიწყო ახლა ვიყავი ყოველთვის რას გვეძახოდნენ დიდი პოტენციალი ფეხბურთელები ვიყავით მაგრამ ვერ გამოვავლინეთ ეს დინამო რო გამოვაგდა ცხონებული ვიტალი გამოვაგდა დათოყიფიანმა თავი დაანება მე შოთამ თავი დაანება ხინჯი გამო და ზოგი ტორპედოში გავიშვა ახალგაზრდა ვერ გავქაცეთ რა მარტო ვერ იმას ისე დაკარგული თავი ახალგაზრდის ხო ახალგაზრდები უნდა შეუშვა როცა ყავს ერთი 7 კაცი მინიმუმი აი ისეთი რა ესე იგი იმ დღეს სპეციალურად ვათვალიერებდი 82-ში ვიტალი რო დაიმტრა იმ დროს პირველ ადგილზე იყო დინამო. აი იმ დროს როცა უგებდა მოსკოვის დინამოს და ეგ თამაში რომ მოეგო, პირველზე გადადიოდა 80-ში. ესე იგი ვიტალის დამტრევა და 6 თამაში ზედიზედ ვერ 4 თამაში გააგეს თუ რაღაცა რა. ვიტალი დიდი ის იყო რა. გუნდის იყო მოტორი იყო რა. გია, პირველი ქართველი ხარ, ვინც უცხოეთში წავიდა. პროფესიონალ გუნდში. ხო, ნუ აგას ვიძახე. ყველაფერში პირველია მოკლედ რა. ეგ რანაირად გაჩარხეთ კატოვიცე. და პირველი ფეხბურთელია, რომელმაც ტოპ 5 ლიგაში გოლი გაიტანა. ტოპ 5 ლიგაში გოლი გაიტანა. ეხლა რა იყო 90-ში საქართველოს ჩემპიონატი რო დაიწყო ზაფხულში ვიყავით იმაში პოლონეთში. და ამ პოლონეთში ორი თამაში ვითამაშეთ და ერთი თამაში ვითამაშეთ გეკაის კატოვიცესთან. 2-0 მოვიგეთ, 2 გოლი გავიტანე მაშინ და უნდათ მაშინ და ჩემი დატოება. დათო დავიდის მომთხარ რომ მაგიო მილიონი იღებს რა, მილიონი მაშინ რამდენი იყო ის ტონა იყო. იმათ გაიო ვიყიდით. არეგონა, ხო და დათო მომთხარ რომ მე არა ეს პირველი ჩემპიონატი არის და ეს უნდა მოვიგოთ რა, აუცილებლად და თასიც უნდა მოვიგოთ რა, ახლა მაინც ავარია თმელისთვის ახლა ეს არის ყოველთვის რა. და სამწუხარო ის იყო რომ სექტემბერში მენისკი ავიგიდე რა. მე ფაქტიურად არ მითამაშია ეს თამაშები, 25 თამაში თამაში სულ. მენისკი ავიგიდე და 23 გოლი მაგ გატანილია და გავჩერდი ახლა რა. ხო და აქ პირველ ჩემპიონატში. პირველ ჩემპიონატში ხო. 25 თამაშიდან 23 გოლი გავიტანე. თამაში რა მაგარი ჩემპიონატი იყო რა გუნდები. პირველი თამაში წავაგეთ იმას რა ქვია ფოთის გოლხეთთან კაცო. თან დინამოზე რა მაშინ იყო 90000 თუ რაღაცა ძალიან გავსილი იყო რა ტონა ხალხი იყო რა. კეტას აეჭრა ბურთი რა. და შეხოთაშორის პირველი გოლის ავტორი ვარ დინამოს სასარგებლოდ. ხო, ანუ მეორე ტურში გაიტანა. მეორე ტურში გავიტანე რუსთავში. ხო, ეროვნულ ხო. კი ბატონო. ასე რომ საგაზაგაოზე პირველი ხარ. ხო და ჩამოვიდა მე პოლონეთიდან გინდა კიდე გითხრა გურულები პირველები რაში ხარ? სანდროსაც მამაშვილი ვარ ხო. სანდროს აქ პირველ დესადებიუტო თამაში გოლი გაიტანა. ხო და პირველი გაიტანეს მამაშვილი ვარ. რა თორე ისე მეორე არის ესა. ხო და პირველ ნაკრებში პირველივე თამაში გაიტანა. არა იმასა კაცო კახი და არველაძეებს და კაჭარავებს და გურულებს. არა გურულებმა პირველი შეასრულეთ ეს მამაშვილი. მეორე იყო ესა კახი და ესა ხო მაგაშიც პირველი
და ჩამოვიდნენ მე პოლონელები რა ეს დარბაზში ზამთარში მინიფეგურს თამაშობდნენ ხოლმე რა და ეს მოწეული ყავდა. და ეს ჩვენებმა იკითხა გურული სად არის და მენისკი აქვს. არაუშო წავიყვანთო რა გაუკეთებთ ოპერაციას. ახლა აქ ოპერაცია რო გაიკეთებდნენ იყავი 6 თვე მიჯაჭვული იმაზე რა ქვია. ადრე მენისკი ძალიან ძნელი იყო და ახლა იმასავით არის ჩხირის მოგნეტას არის. წამიყვანეს დეკემბერში 19 დეკემბერს ჩავედი და 19 დეკემბერს გავიკეთე ოპერაცია მენისკის იმის ართროსკოპიის. და 21-ში გამოვედი რა. ჩაურევით იმას აღდგენით იმას პროცესები იქ დამტოვეს რა. ხო და პრეზიდენტი ხან $500 მოჩექერდა ხან რაღაცა არ მოიწინოს. კონტრაქტს არ მახელი მოწერილი. დავიწყო ვარჯიშები, დავედით შეკრებაზე ვარჯიშობდი იმასე და თებერვალში თამაში ქონდა თოულში იყო რა. გამიცურდა ფეხი და ვაფშე წავიდა მუხლი გვერდულად. ისევის მუხლი? ისევის მუხლი, ხო. სასტუმროში ვარ ძილს მომიყვანეს ახლა ეს უკვე ვეღარ დავდიოდი რა. და პრეზიდენტი მოვიდა რა. კიევ რა ვქნათო რა. თარჯიმანი ყავდა რა. სულაც ლაპარაკობდა ეს. აუნახნა მეოთხე. აუნახნა დიდი მადლობა ყველაფრის მეოთხე და წავალი მას თქვა მეოთხე სახში დავუძები მეთქი. კიევ იცი რაო, მე ბიზნესმენი ვარ, მე რაღაცას რო ვიყიდიო, ხო ის ორმაგად უნდა გავყიდო რა. ხო და შენ რას ფიქრობ და მეოთხე მართალია მეოთხე მაგრამ ახლა მე რის იმედი მოგცემეთქი რა. იცი რას გეტყვიო? აგერ კონტრაქტიო და მოაწერე ხელი მე შენი იმედი მაქვს. მეთქი ახლა მაგადებს დამტროუკად. მენისკი გაგლიჯილი მაქვს რა. ეს არის გასაჭრელი ამოსასუთრება და რაღაცა 1-4 თვე ვერ გაინძრები რა. 4 თვე შეგიძლია შეხვიდე მოედანზე. და მითხრა ასე რომ მოაწერო. იმარმეთა გიო სიმართლე არის მოაწერო, მოვაწერე ხელი. ბოლოს ვითამაშე 3-4 თამაში, ფინალი ვითამაშე, ფინალი მოვიგეთ პოლონეთის თასის. და შეკრებაზე რომ წავედი. ბიჭო, კაცო ხელა ის გენდო. შენ არ ადამიანი უნდა იყო, მაგერ ვარ დააფასო. თავი მოვიკალი ისე ვიშრობე და იმ სეზონში ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი ვიყავი პოლონეთში. და დღემდე ლეგიონერი ხარ საუკეთესო. საუკეთესო ლეგიონერი მან კლუბის კი ითვლება. და სიმბოლურ გუნდში 20 საუკუნის. ხო და მერე იყო ორი ძალიან მაგარი გოლი, არა, ბევრი გოლი გაიტანე ჰავსში. და ორი მაინც გამოვარჩიოთ, ერთი პარტეზის კარში, ერთი კიდე PSG-სთან, ხო ეგრეა? ხო. ორი ნაკრების მეკარის კარიშმა გოლი გატანა. PSG-ში ვინდა ლამა, ხო? ლამა, ბერნარ ლამა, ხო. ჯარიმა გაუტანია. ამ ბარტეს ის გაუტანე ჩაოლებრივი გოლი თამაშით. მოდი იცი რა გაიხსენე? ზიდანი როგორი იყო მაგ დროს? კანში იყო. კანში არა, ზიდანი კანი იმაში იყო, რა ქვია. მეორე ლიგაში იყო რა. მეორე დივიზიონში. და გადმოიყვანა იმან კურბისი იყო ეს თვლელი ბორდოში. მესამე თამაში ვეთამაშეთ ბორდოს. 1-0 მოგიგეს რა და კაგრას ის სურათი გაგნანახი მე მგონი. აი მაშინ არ ვიცნობდი ზიდას. არა მე სეზონს რო უყურე და უყურე სასაული იყო. ეტყობოდა? რა ფეხბურთელები იყვნენ მაგ დროს იმაში. გია? რა უნდა გითხრა? მაგ დროს იყო მონაკოს მწვრთნელი იყო ვენგერი. კი. და გეპატიჟებოდნენ შენ. პირველი სეზონის მერე მქონდა შემოთავაზება, მაგრამ არ გამიშვეს რა. ძალიან ბევრი ფული მოითხოვეს ამას. არ გაგიშვა? იმიტომ რომ 2 წელს მქონდა კონტრაქტი რა. და არ გამიშვა. იყო მონაკო იყო და მაშინ ლანსი იყო კიდე რა. ესე ვენგერის გუნდში რა წასულიყო, ხო შეიძლება და სხვანაირად. ხო, არა, თავისთავად. ვენგერმა მერე კლინსმანი ყავდა მერე. კლინსმანი ყავდა. იქბება ყავდა. იქბება ყავდა, შიფო ყავდა, შიფო ნახე პირველად აქ 80 სტანდარტ, აქ. ანდერლე. თექსტი თუ 17 წლის იყო რომ ითამაშება გავსულელდი რა და იქიდან მახსოვდა შიფოში გენიოს ფეხბურთელი იტალიელებს უთხრა ამიყვანეს ნაკრებში რა უარიოთ ხო და დედით არის იტალიელი რაღაცა არა მამით არის შიფო ხო რა შიფო თუ სკიფო არ ვიცი შიფო რა ხო რა ჩვენ ასე ვიცნობთ გასაგებია და ითამაშა და საკ ლეაურში ძალიან ისეთი კარგი პარტნიორები ყავდა რა ვიცი ობამეიანგის მამა იყო ხო როგორც ვიცი
ეს პატარა პიერო იყო, ამხელა იყო რა და შვილი გახსოვს? როგორ არ მახსოვს, მეზობლები ვიყავ, ერთად იყო ჩვენთან მოდიოდა ხოლმე, მოგოდგებოდა კარზე, ეს რო ჩამოდიოდა აქედან ესე გააკეთა. და რო შევხედი ახლა ბიჭო დაურეგე და მე ვთქვი ის პიერო არის მე ჩვენთან რო იყო მეთქი და ხო მამის ველაპარაკე რა ხო მაგარისა საერთოდ რას გარბოდა ჩემ გია და მან დაამთავრა ფაქტიურად კარიერაც ხო ლეავში იქ დიუნკერში ხა არა დიუნკერში ჩვენ მეორე იმაში ვიყავ დივიზიონში მას მეორე ლიგა რა დღეს ხო დიუნკერს აქვს სპეციალური ხო მე მგონი ხო ოპერაცია გავიკეთე იმის რა ქვია ბახი როგორ არის ქართული საზარდულია რაღაცა დიუნკერი არის მაგათ აქვს სპეციალური კარნავალის ის არის რომ ეს ღორები რომ მიდიოდნენ იყოგან და მიდის თვენახევარი რა აი კარნავალამდე ხო მესამე ადგილზე ვიყავით მარსელთან ერთად მაშინ მარსელი დააქვეითეს რა რაღაც მახინაციების გამო ერთად ვიყავით მესამე ადგილზე აპის მარსელი ხო ამ დროს თამაში ქონა გასვლაზე რა ქვია სედანია ქართულად? სედანი იყო გუნდი. ხო. მათ გვაქვს 4-0 მოგებული მოვრივოთ. მოუახლოვდით ახლა იმას დიუნკერს. და მათო დეიჯეს გამოცვლები რაღაცეები და დახატვები. რა შევით მეუთხე და კარნავალზე მივდივართ რა. აზი არ ვიყავ რა იყო ეს კარნავალი. მე არაფერი არ მაქვს არ ვიცი. წამოვიჩვენთ ამ მე საწამოვიდო. წამოდი გასო მათ შეე დანკერის ფორმა რა. სამთარია რა. შემოდგომი დასასრული. და წამიყვანეს ახლა და იქ რა არის იცი? იმაშებია რა ხორხოცობენ რაღაცა ფეხსეთ გახარ და არის ერთი ამბავი და ერთმანეთს აწვევიან და ვიღაცა ხელი მკრა მომაწვათ რაღაცა. რა შევე მეუთხარი. ეს ასე არის წალი ვაგინე გამოვიკეცი და და რა იყო იცი ახლა ამათ მაშინ ქონდათ რა რო კარნავალი და ყოველთვის კარნავალი და დავედით მე ხო მე კი ამ გასანებაზე ის მოგვიყევი ერთი ბოდიში და რო დააბოყინა იქ მაგი ჰაურში რა ვიცი წალი დავალევინე მე რა დროს გამახსენა სპოტაშორის 4 კაცი მყავს დაჭრილი რა დაჭრილი ახლა ხმურობით მე რა ხმურობა იყო 4 ის იქონა ნახრეთი იმაში ბიჭო საჭმელზე ვართ ახლა პირველად ჰაურში ვარ ჩასული რა საჭმელ გუნდი ვარ საჭმელზე და ვზივართ ასე რომ ყველა ერთად ვიჯექით არ არის იყო ცალკე მაგიდები ყველა ერთ იმაზე იქიდან აქიდან ნუ თნელები ჩვენთან იყო ხოლმე სად იყო ეს ახლა ვერ წარმომედგინა რომ ჩვენთან ხო არ აკეთებენ მაგას რა ვიცი დღეს აკეთებენ არა მგონია რა მახელა კულტურა გვაქვს ეს არ დავიკარგია მაგ ჩვენთან ხო და მე როდეიზახა კიდე ჯერ ესეთი შევკრთი რა ხელა ხმა იყო ისი ახალ ჩასული ხარ ახალი ჩასული ვარ ხო ახლა რა შევიჯო მე მოთხარი ახლა ფრანგული მე არ ვიცი ინგლისურად ცოტა რაღაცო ფართხალებ რა რაღაც ის ვიცი და დაროჟნი ის ვიცი რა ინგლისური რა შევი მე მოთხარი მე უნე ნატურალ რა ნატურალი მე ვუთხარი გადი იქით მეც კი ვიცი რომ ის იქიდან არ არის სპეციალურად დაგროვი გადი იქით მე ვუთხარი საჭმელზე ვზივართ ო არა რა ჩვენთან მოდის და დაჟე ის არის რა ქვია რომ იმის ის ნიშანია რომ კარგად ჭამიო რა მე ვუთხარი მაგი გააკეთე შენ ოჯახში რომ მიხვალ მე ვუთხარი ახლა მე ვუთხარი გააკეთე მე ვუთხარი ო მაიცა კაცო თუ მაიცა მე ვუთხარი რომ დავოი აბა გააკეთე და ორი წუთი არ იმას ხნა ბეო დეიზახა კიდე ჩანგალი მაგრამ ჩავარდი გაუშვი ამაში რა ეს წონებულმა ტალახამის და ხოლმე რა ჩანგლის ის 4 ძმაკაცი მყავს ასე დაჭრილი მარტო ახლობლებს ურტყავდი ახლა გია მაგარიანა კისეგია მოედანზე ხო შემოცხე ერთი იყო ეგეთი ისა რა ქვია იმაში დიუნკერში რო გადავედი ხო რა იყო ახლა დიუნკერში რატო გადავედი მქონდა ესეთი შემოთავაზება იყო იქ რა ქვია იაპონიიდან მაშინ იაპონია მოდაში იყო რაღაცა მქონდა შემოთავაზება და აი ხელფასი იყო და მეორე იყო გერმანია იყო ახალი ამოსული იყო ბუნდესლიგაში 1860-ით რა ქვია ხო კი არის ხო მიუნხენად მიუნხენ ხო და
კონტრაქტი რო შემოთავაზეს ამათმა გაგრძელება მარტში. უარი უთხარი. ახლა უარი უთხარი რა. მოვიდომ იმაში რა ქვია იაპონიაში გაფრენა. და მონაკოს თამაშობთ ბოლო ჩემპიონატის ბოლოს წინა თამაშია რა. მე 11 სეკუნდი გამიწყნა რა. და მოკვდა ისიც იაპონიას და გერმანიას. და ახლა დამერეკეს რა. და დაკერის ის იყო სპორტული დირექტორი. და ჩვენთან თუ გინდა არც იცოდი ვინ იყო როგორც და მე ვთხარი რომელი მეორე ნუ ჯანდაბას მე ვთხარი. და წავედი ასე იმაში დანკერში. გიას ეცება. არა შემოცხე მეთქი ვიღა. ხო ჩამოვედი აქ და მესამე თამაში თუ მეოთხე თამაში ვალონს როგორ არის აქ ვალენსიენი ქვია ხო ვალენსიენი რა არა ვალენსიენი სხვა ვალონსიენ სხვა არის და ვალონს კიდე სხვა არის იმაშია რა გავდივარ თამაშს და ეს მეუნება რომ ეს რა ქვია რაღაცები მაჩვენებ რა მეთქი ალბათ ვახსოვარ იმაში პირველ ლიგაში თამაშობდი თუ პირველ დივიზიონში პირველ დივიზიონი იყო ხუმრობად მივიღე რა ბიჭო ბურთი მივიღე 10 ნომერზე თამაშობდი მაშინ რა და დაწეული უკან რა ბურთი მივიღე და არ მომცხო იმაში ისე საღდენი იყო რა ფეხებში ახლა კი მეტკინა მაგრამ ახლა ისეთი ტკენა არ იყო ის მოხედრია ფეხი რა ვთქვა რა შევეთ კიდე რა იმაში სამოწყობოში გაგიშვებო რა ეს კი მივხვდი ახლა რაღაც ვეთქვა ბიჭო არ გინდა მე ვთქვა გინდა თუ არა კიდე მომარტა ამოვიდა გაჩი და საჰაერო ბრძოლა არის ბურთი და ავხდი და გაუქალე აი გადაუხიე ბოლომდე რა არ გაფრთხილება არ მიღია მაგ ვიცოდი ხოლმე რა ტექნიკურად მივარტყავდი პენლებსაც იყიდებდი ხო პენლებს ვიკიდებდი გა პენლების ახლა სასწაულია და რეზო მასალა ძოძუაშვილმა რა რეზო იყო ჩვენი არა ჩვენი ბავშვობაში 14 წლამდელების ნაკრების ის იყო რა თვნელი რეზო და სადღაცა ვიყავით იმაზე ტურნირი ქონა იმედის ნადეჟდა იყო რაღაცა რუსეთში ვიყავით რა თუ რა მნიშვნელობა და პელის გაკეთება იცი ბიჭო რა ვიცი აი ასე უნდა გაგდი ამ ხელა ის იყო მაშინ ახლა იქნებოდა ალბათ 40 წლამდე და გააკეთა ეგ წაიქცა მეც გავაკეთე იგივე წავიქცე მაგრამ ისე მეტყინა მაგრამ რა შევიჩნევდი ახლა მასე უნდა გააკეთო და აი რა ხო იცი ბავშვობაში რაც გამახსოვდება ის არა მოვამაც ხო მაგრად იცოდა ასასაულია გენიოსი ერთხელ არის მაგარი ერთხელ ვურეკავ გიას და გია ესე მელაპარაკება და მე იცი ყველაზე მაგარი კაცი ვარო ჟირესი მყავს მძღოლათო ჟირესი ატარებდა რა მოიდგინე ისა მაგარი კაცი იყო გზები იცოდა ზეპირად საქართველოს თავიდან მითხარ რომ არა ვერ დავждები ეს როგორ დადიან ახლა და მე მიეჩვია ხა და ერთი ზის რუსა და მეორე იცი რა მაგარი კაცი ვარო ეს რატო და ახლა ვარს მიყავს შოფერი მეთქი მოგდა სიცილი ის ხო ხურობაში ძლიერი იყო რა გია ნელა გავდივართ ბოლოში გავედით და ახლა რო არ კითხო შენ ნაკრებში მუშაობამდე მე თუ ჟირესთან ერთად არ შეიძლება ეგ წდება ხო გული რაღაც არ დაგცალდა აქ მუშაობა არა და რაღაც კარგი ნაკრები არ დაგცალდა და იყო ახლა რა ყველა თავის გულში ჩაიხედო და ესე იმას და ყველა ღმერთმა თავის იმაზე იყო საბერძნეთის თამაშის წინ საბერძნეთის თამაშის წინ როდესაც ღამის 3 საათზე გახლეჩილია ახლა გუნდი და იქ დარბიან იმიტომ რომ პრობლემა იყო ეს მერაბი დაიჭირეს ის იმას ეს რაღაცა და იყო ზოგი იმის ხარი ზოგი სამის ჩვენ საბერძნეთთან თამაში არ წავაგებდით და რანაირად გაუშვეს მე თუ გაგიშვეს ახლა რა იყო ისი ახლა ხო ესე უკვე გასული შანსი აღარ იყო რაღაცა ხო დაიკარგა ხო და ესეთი იყო რომ ახალგაზრდები ჩავამატოთ რა და მომთხა ჩავამატოთ რომ ესე არ არისო რა ახლა ჩვენი ბავშვი რომ ნაკრებში ეთამაშო ეს არ არისო რა და ამაზე იყო დავა რა და ჟირეს მოთქ მე ვარ თვნელია და სხვა არავინ არ არის მაშინ რომ შეიცვალა პრეზიდენტი ეს ხო ახალგაზრდა საფხულში იყო ეგ ამბობი ესეთი ამბობი და დღევანდელ ნაკრებზეც გითხარი და დავამთავროთ ორი თამაში ვიყავი იმაში რა ქვია
ევროპაზე. გერმანიაში ხო. მადლობა ახლა მოვუხდი ტელეფონშიც კი მოვუხადე, მაგრამ ფედერაციის ხელმძღვანელს 4 ბილეთი გამოვიზანეს ორივე თამაშზე რა. ლევანი და გია ვიაშკა. გია მეთქი. აკუნა იაშკა გიარაში გამახსენდა. და პირველ თამაშზე ხო ჩემი სკოლა წამოყვანილი რა ქვია გუნდის პრეზიდენტი და ეს რონახა ის გადაერია ისა რა. ცრემლი წამოვიდა ფრანკს ჩვენ ქართველებზე რომ ამ ხელა აჟიოტაჟი იყო გაროჩე და ეს იყო თან იმასთან პორტუგალიასთან ბიჭო. იმას ხო 2-0-ზე. 2-0-ზე რა. და მე ვიყავით მე და სანდრო ვიყავით იმას ესპანეთთან რა. ითაც სრული სიგიჟე იყო. 20 წუთი რა გითხრა ისი? 20 არა ტაიმი. სიამაყე იყო ის რომ შევდიოდი და ყველა ეს რა ყოფილა ეს ქართველები ვიხავთ რომ რა კაი გუნდი ყავს და რაღაცა ერთი პერიოდი იყო რა. ჩვენ ხო გამოვარეს მე ესპანეთთან. სხვათა შორის ის პირველი გოლი ესპანელებისა და თამაშგარა იყო. უშლიდა მეკარეს უშლიდა ახლა გაირბინა და გამოირბინა სად არის მასე გაირბინა ესპანელებისთვის გაირბინა ჩვენთვის რატო არ გაირბინა მაიცა რა ხო და დააბრუნეთ საქართველოს ნაკრები რას გავხართ მე მეოთხე ფინალები და სულ წავიდა რა 0-0-ები რო წავიდა საფრანგეთია ახლა ხო ესა ჩვენი ორი წამყვანი ფეხბურთელი რა ჟორჟი და ზურიკო ხო რა ხდება იქ? ზურიკო მაგრად არის რა, მაგრად უბერავს და ძალიან აქებენ და ბალეშიკებს უყვარს ეს. ჟორჟეს ახლა ცოტა თავიდან პრობლემები შეექმნა რა. მაგრამ არ ვიცი ახლა ყველა თავისი საქმე, მე ურჩევდი რომ მონაკოში წასულიყო რა ჯობდა რა. იმიტომ რომ ეგ თავისი ხო არა, რა არის ახლა მაგრათად არ ვიცი, არ უნდა შეგეშინეს რა. შეიძლება უნდა და არ ვიცი არა, მაგრამ მონაკო არის ჯერ ესეთი რომ ლიგაზე თამაშობდა ხო მაგრამ შობლიური კლუბია მაინც რა შობლიური კლუბი 15 წლის რო იყო კლუბიდან გააგდეს სრული ამ სიტყვის ნიშნულობით რა შენ პატარა ხარ პატარა აშუაშია დღეს რომ მწვრთნელები ირჩევენ იმას გუნდში მყავს ისა რა ქვია პატარები და დაშლილი იმაშები ვიკინგებს უძახი ხოლმე რა არავის არ არჩენენ არაფერს პატარა აშუაშია ჟირესი იყო მეტრა 59 და თუ გახსოვთ თქვენ ბრიგელი ყავდათ იმას გერმანელებს როგორ არ გახსოვთ დადო ბეჭებზე რა შუაშია მაღალი და დაბალი და ეს მაიცა რა ცხონებულმა ნოდარ ფასადოვიჩო იცოდა ხოლმე მე არ მინდა დათვები მე არ მინდა ისა სპილუები მე მინდა გველები ხლიკები და ესეთი რატო იცოდა იმ კაცო ჭკვიანი კაცი იყო რომ სპილო და ის ვერ გაილდა მოედანზე იქ უნდა ყოფილიყო რაღაცა რა ანუ მონაკო უფრო საამისო გუნდი. ხო, მაგრამ მაგრად ათამაშდა აქაც უკვე ბოლოს. აი ამერიკა კიდევ კარგი მაგრამ რა არის იცი? ის რომ მიიყვანდა, რო პირდები ყველაფერს ხო თავიდან ზაბიმას დასვა იმას სკამზე არ არის მაგი კარგი. არა, ახლა ის არის რომ გარანტიას ვერავინ არ მისცემს, მაგრამ მაგას მოუწყეს რომ 2000 წელიწად ითამაშებდა. არ თამაშობდნენ 2000 წელიწად, ეგ იყო პრობლემა რა. და ერთ-ერთი თქვათ მაგის გან სანიოლის ფრანგია რა და შენ ახლა ფრანგებთან ეს ხარ შინაური კაცი ხარ. ცოტა სხვათაობაა, მაგრამ ნუ როგორი სახელი აქვს, რა ვიცი ხა როგორ აღიქვამენ მაგის მუშაობას. და საერთოდ მე მგონი ეს ფრანგები რა უნდა აღიქვან მაგის მუშაობა ახლა საფრანგეთში. გუნდი გავიდა იმაზე რა ქვია ხო? ევროპაზე. საქართველოს. და სენტეტიანი იწევდა თან. დიდი მსვლელია თუ არ არის დიდი მსვლელი, შედეგი ხო გააკეთა. მე გული რაზე წყვება, წაღან იყო ლაპარაკი მას Facebook-ზე რატო არ შედიხარ ხო რა. ვეღარ შევდივარ რა. ფეხბურთი არის და ილანძღებიან, აღარ მინდა რა. რაღაცა დავწერი ერჯელ თუ გავსვე წავშალე მე რა მეთქი რატო რა. ვიღაცას რაღაცა უთხარი რა, რომ არ შეიძლება მათი ისა. ნუ აგინებ შეგაიდეთ მომიშველი. რა დაგიშავა მე უთხარი ბიჭო. და რაღაცა მოყვენ და ვიღაცა მოაყოლა და კიდე რაღაცა ზოგი მემიჭერდა ხარ ზოგი იმას და წავშალე ისე მე აი არ მინდა Facebook-ზე შესვლა რა. აქიც ალგე ის არის პოლიტიკა და გადავირია. ასე რომ ჯობია ფრანგები საქართველოში კარგად გრძნობენ თავს და ესე. რატო არ იგრძნობენ? შვენიერი ქვეყანა, ამას გაიქონა გინახიას მე. მენტალურად ისტორიულადაც ეხლა დინამოს პირველი მსვლელი ფრანგი იყო უმაღლეს ლიგაში, ჟუელ ლიმბეკი. 36 წელს. და
ჟირესმას იმუშავა, კარგად იმუშავა. ჟირესი მე 2012-ში ჩამოვიდა კიდე რაგბიშიც პირველად ფრანგმა გაგვიყვანა მსოფლიოზე. პირველმა ფრანგმა გაგვიყვანა. ხოთაშორის ფრანგული ფეხბურთის ქართული ფეხბურთი ფრანგულ ფეხბურთთან კარგად იმუშავა რა. მე კარგად შევეცდები. მე ფაქტს ფრანგულივით ათამაშებული იყოს მალე ჩვენ ნაკრები. გია. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით. სასიამოვნო იყო.